კომენდანტის საათი მოქმედებს, თუმცა ყველასთვის ერთნაირი სიმკაცრით არ. ბათუმის კლუბებში შეზღუდვის მიუხედავად გართობას შერჩევითი პრინციპით მიმდინარეობს. ამაში ჩვენი რეპორტაჟი დაგარწმუნებთ, რომელიც გიამბობთ, როგორ არღვევენ ცნობილი ადამიანები კანონს, სამართალდამცავებს კი რეაგირება იქამდე არ აქვთ, ვიდრე უწყებაში შეტყობინება არ შევა. გუშინ გვიან ღამით ერთ-ერთ კარაოკეს ინფლუენსერები სტუმრობდნენ. მოგიყვებით, როგორია გართობა გავლენებისა და სტატუსის გამოყენებით იმ ფონზე, როცა სხვებს 2000 ლარით აჯარიმებენ. უფრო მეტს ამ თემაზე სალომე უსტალიშვილი მოგვიყვება. ცეკვა, გართობა და ხმამაღალი მუსიკა კომენდანტის საათის დროს. გუშინ ერთ-ერთმა კარაოკე კლუბმა კარი ცნობილი ინფლუენსერებისთვის გააღო. ღონისძიება დაახლოებით ღამის 2 საათამდე გრძელდებოდა. შესაბამისი ვიდეო მასალები ინტერნეტ სივრცეში გავრცელდა. TV25-ის ინფორმაციით დაწესებულებაც და იქ მყოფი სტუმრებიც მოქალაქის შეტყობინების საფუძველზე დაჯარიმდნენ. რატომ ვერ ამჩნევს შინაგან საქმეთა სამინისტრო სამართალდამცავებს და რატომ ვერ ახორციელებს შესაბამის კონტროლს, ჩვენი სიუჟეტიდან გაიგეთ. ეს Facebook პოსტები კარაოკე კლუბ მარიოს საკმაოდ ძვირი დაუჩნდა. 00 საათი და 23 წუთი. ამ დროს ქვეყნის მასშტაბით გადაადგილებაზე დაწესებული შეზღუდვა უკვე საათი და 23 წუთი ამოქმედებულია. თუმცა, როგორც ჩანს, დაწესებულება სტუმრების მიღებას არ წყვეტს და მუშაობას აგრძელებს. შესაბამისი ვიდეო მასალა სოციალურ ქსელში საჯაროდ ვრცელდება. მუშაობა და ხმამაღალი მუსიკა დაახლოებით ღამის 2 საათამდე გრძელდება. სანდო წყაროს ინფორმაციით მოქალაქის შეტყობინების საფუძველზე კარაოკე და იქ მყოფი სტუმრები დაჯარიმდნენ, თუმცა რატომ ვერ შეამჩნია შინაგან საქმეთა სამინისტრომ სამართალდამცავებს შეტყობინებამდე უცნობია. ვიდეოების მტკიცებულებებისა და დადასტურებული ინფორმაციის მიუხედავად კლუბის მენეჯერი თავდაპირველად გვიმტკიცებდა, რომ სამართალს არ არღვევენ და კომენდანტის საათის დროს არ მუშაობენ. მალევე პასუხი შეცვალა და გვიპასუხა, რომ ინტერნეტ სივრცის ცნობილ ინფლუენსერებს და მის მეგობრებს მასპინძლობდნენ, რომლებიც მათ სასტუმროში ისვენებენ, თუმცა კომენდანტის საათის დროს რესტორანს მაინც არ აქვს მუშაობის უფლება. დაჯარიმების ფაქტი უარყო, მაგრამ დაგვითასტურა, რომ ადგილზე გომელაურის უწყება იმყოფებოდა და პოლიციაში დაიპარეს. არანაირი საბუთი არ მივიღე იმასთან დაკავშირებით, რომ დავჯარებდით, აბა როგორ გითხრათ. უბრალოდ პოლიცია მოვიდა, შეამოწმა, ნახა მალანია და მისი მეგობარები, დანარჩენი სტაფი იყო ხო, ბარმენი არ, მენეჯერია გამგებელია და მზარდია. ან სტაფიც იყო და სტუმრები? სტაფი რა ხო 3-4 ადამიანი ვიყავი, სასტუმრო სტუმრები. მაგრამ გადასება და დაგირენიშო. ანუ მუშაობს გამომდინარე ამ პანდემიიდან და ჩართო მუსიკა ხო იყო. იყო მუსიკა დაბალხმაზე, რა ვიცი, მე მგონი ეს რაღაც კოვიდ ვითარებას არანაირ პრობლემას არ უნდა უქმნას, მუსიკა ხო ჩართო. შერჩევითი სამართალი და უგულებელყოფილი კოვიდ რეგულაციები. ამდა მსგავს ფაქტებზე მოქალაქეები უკმაყოფილებას გამოხატავენ. ამბობენ, რომ თუკი მათ ღამის 11 საათის შემდეგ სახლში უწევთ ყოფნა, რატომ ვერ ამჩნევს გომელაურის უწყება იმას, რასაც თავად ყოველდღიურად ხედავენ. უნდა იყოს განსხვავება ერთისთვის აკრძალვა და მეორესთვის არა. ეს ნამდვილად ახლა მეუფიქრობ, თუ სეზონი გამოცხადდა, ტურიზმის სეზონი, უნდა აიწიოს მაინც სექტემბრამდე, ოქტომბრამდე მაინც. მათ თვითონ აწესებენ კანონს და თვითონ იმაშებენ, მე არ ვიცი, ნამდვილად არ არის საჯარო კომენდანტის საათი. 11-მდე თუ გარეთ ვარ, 11-ის მერე ისედაც სახლში შევდივარ, ხო? სამართლობის დინობა გვიჩნდება ნამდვილად. არ უნდა იყოს კომენდანტი. კომენდანტის საათი დააწესეს, თუმცა ვერ აკონტროლებენ. ასიაფასებენ არსებულ სიტუაციას ოპოზიციაში. ლევან ანთაძე ფიქრობს, რომ შემოღებული რეგულაცია არაფრის მომცემია.
ფაქტი ის არის კანონი, რომელიც ეწინააღმდეგება ლოგიკას. ძალიან ბევრი კანონია ინგლისში მიღებული, რაღაც სასწაული კანონებია მე-16 საუკუნის, მე-15-ის, რომელიც რეალურად არ მოქმედებს და მე შემილია რეალობას აცდენილი კანონი ვერ მუშაობს, ვერ გააკონტროლებენ. ამან მინისტრმაც აღიარა, რომ 3 მილიონ ადამიანსო 3 მილიონ დამცველს ვერ დაუყენებთ. ეს პირველი შემთხვევა არა. ჩვენი ინფორმაციით, კომენდანტის საათის მოქმედების დროს მალულად კიდევ რამდენიმე რესტორანი მუშაობს. ამჩნევს თუ არა შინაგან საქმეთა სამინისტრო ამას სადავოა, თუმცა ფაქტია, რომ ხშირ შემთხვევაში იმ დარღვევებზე, რომლებსაც რიგითი მოქალაქეები მარტივად ამჩნევენ, სამართალ დამცავები ვერ ხედავენ. ვის ან რას მფარველობენ ამ ფორმით უცნობია. ამ კონკრეტული შემთხვევის ფაქტზე კი რამდენი ლარით დაჯარიმდა კარაოკე კლუბი, შინაგან საქმეთა სამინისტროს პრესამსახურმა ინფორმაცია არ მოგვაწოდა.